Omicronis dros umetes shemtkhovashi vaktsinatsia ar mushaobs. Es gantskhadeba premier-ministrma Irakli Gharibashvilma tavrobis khdomaze gaaketa. Misi ganmartebit mtsvane pasportis gaokhmebis mizezits tsored es gakhda. Covid sashvi emsakhureboda tavdapirvelad vaktsinatsiis tsakhaliseba sazogadoebashi. Omicronis shemtkhovashi ki atsra khshir shemtkhovashi uzluria. Shesabamisad mtsvane baratebis kveqnis shignit gamoqenebis saqiroebats agardgas. Akhnishna premier-ministrma. Rogorc Gharibashvili atskhadebs infitsirebis magali მაჩვენებლის მიუხედავად, ჯანდაცვის მინისტრი ეპიდვითარებას აკონტროლებს და ინფიცირებულთა ხვედრითი წილი ჰოსპიტალურ სექტორზე საკმაოდ დაბალია. მიუხედავად იმისა, რომ 200 ეთაზე მეტი აქტიური შემთხვევა გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, დაწოლა აბსოლუტურად არ გვაქვს ჰოსპიტალურ სექტორზე, 1000-ზე მეტმა ოჯახის ექიმმა გაიარა განმეორებითი ტრენინგი, 100-ზე მეტი COVID კლინიკის სამედიცინო პერსონალს მაჩვენებს და ჩვენს მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, მაქსიმალურ ყურადღებას ვაქცევთ და რა თქმა უნდა, არც ერთი მოქალაქე არ დარჩება ყურადღების გარეშე. 8000-ზე მეტი ჰოსპიტალური საწოლი არის მობილიზებული, აქედან 600-მდე არის ფულდატოსებული, ანუ 2000-ზე მეტი საწოლი გვაქვს თავისუფალი და პროცესი არის სრული კონტროლის ქვეშ. მოლოდინი არის იმისა, რომ უახლოს რამდენიმე კვირაში ქვევით ამოვა, რაოდენობები შემცირდება და ვფიქრობთ, რომ სიტუაცია დასტაბილურდება მარტის ბოლოსთვის, აპრილისთვის. თუ რატომ გავაუქმეთ ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტები, COVID პასპორტები? მე მინდაგითხრათ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა შევისწავლეთ აღნიშნული საკითხი და ევროპული ქვეყნების გამოცდილება და პრაქტიკაც. ბოლო ტენდენციების გათვალისწინებით ჩვენ აღარ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად აღნიშნული ბარათების ფუნქციონირება და მუშაობა. და რატომ? ძალიან მარტივია, იმიტომ რომ აზრი დაკარგა აღნიშნული მწვანე ბარათების გამოყენება. იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ ესე იგი თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი ამოცანა იყო ამ ვაქცინაციის ახალისება და მოიხსენებათ, რომ დელტა შტამის შემთხვევაში და სხვა შტამების შემთხვევაში სხვა სურათი იყო, მაგრამ ომიკრონის შემთხვევაში, აი ძალიან ბევრი შემთხვევა კი არა, ალბათ უმეტესობა ვაქცინა არ მუშაობს. ანუ ვაქცინირებულ პირს შეუძლებელი მიმართება ომიკრონი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მიდგომა შეიცვალა, იმიტომ რომ აზრი დაკარგა ამ ვაქცინის, ამ მწვანე ბარათის გამოყენება. ამიტომ ჩავთვალეთ საჭიროდ ამის გაუქმება. Როგორ მართავს სახელმწიფო COVID ვითარებას ქვეყანაში? ამ კითხვით ჩვენ საზოგადოებას მიუმართეთ. გამოკითხულთა აზრი არაერთგვაროვანია. მათი ნაწილი ფიქრობს, რომ სახელმწიფო სრულად მართავს პანდემიას. მოსახლეობის ნაწილი კი ქვეყანაში არსებულ მძიმე ვითარებაზე საუბრობს და ამბობს, რომ სიტუაცია იმდენად უმართავი გახდა, ინფიცირებული პირები ქუჩაში თავისუფლად გადაადგილდებიან. სახელმწიფო კი მათ კონტროლს არ ახდენს. ამდენად უჭირს საქართველოს, რომ პანდემია ვერ მართო. ძალიან ცუდი სიტუაციაა. აი ჩემს ირგვლივ ახლობლებს ყველას თითქმის ყველას აქვს აბსოლუტურად და ისე დადიან ქუჩაში რა, განუკითხაობას ეგეთი მეტი არ აქვს. სახელმწიფო როგორ უკვე? მგონი კი მართვადია. უმართავი არის სიტუაცია და ეს ჩვენი ბრალიც არის ხალხის. არ ვიცავ დისტანციას, არ ვიკეთებ პირბადებს. შეზღუდები ეხლა უნდა იყოს თაში. მაშინ არ უნდა ყოფილიყო. როცა პირველად შევკედეს, მე ვამბობ სულ პირველ დაკედვას. ეხლა ნამდვილად საჭირო, მე ვფიქრობ, რომ საჭირო არის. პირველ რიგში უნდა ატარონ ხალხმა პირბადე. COVID ვითარება მართვადი, სახელმწიფო როგორ უმკლავდება თქვენ? მე ვიცნობ, რომ არის მართვადი, რა ვარ არის. ადამიანმა უნდა მიიღოს საკუთარ თავზეც და საერთოდ მის ირგვლივ მყოფებზე გადაწყვეტილება, რომ უნდა მოვერიდოთ, თავი შევიკავოთ. სახელმწიფო მართავს თუ არა COVID ვითარებას თქვენი აზრით? როგორ მდგომარეობა დღეს? რავი, ცუდი ძალიან. ვერ უმკლავდება. შეზღუდები არ აღარ უნდა დაწესოს, არც ერთ ქალაქებში აღარ არის თითქმის უკვე საზღვარგარეთ. აა თავისუფლად, თავი პირბადით. ვაქცინაცია უნდა ჩატაროს აუცილებლად. ყველა სამივე. მე პირად აცილი ვარ ორზე და მესამეზე, ახლა უკვე ემზადები ასაცილებლად. პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით, ქვეყნის მასშტაბით 8000-ზე მეტი ჰოსპიტალური საწოლი არის მობილიზებული. აქედან 6000-მდე ათვისებული, ხოლო 2000-ზე მეტი კი თავისუფალია.